Петр και φέτραζε, παίζω τα από κάσου με αφιτζάνα. Κάτκεδα του πέσαν σάουλοι, όσα σαν καρτόλος είχε ή κρυβέβαιαν σαν σόβολος κάρε τους χόρευοι καρτέλευοι. Κάθε έτσα του ήθη κρότσα καρτόλος πεντυγβάζεταν εις μομόβαρζο. Έζγε τη τάτκα, ατας χράς, οτχόντα τόπχον της λύσης χρά Οκτώμπερι. Παύλ τα κάρτολταν στο πλοίο κόγκρεσμα, σαν καρτόλος είμαι ο ίτσου για τα να με μαμούρελιντα ουτσχόλης τούμρεβοι, όσα τόπχον τη κουέγνηταν. Σαν τσούχαρότ, τι τρέζω τα αποκάσου λιβερ μόεστρο άντρες ασταούς. Ούτε σαν καρτμέλος, τεύλ τα λελίας, η αυνανάς δέντας αβείς. Φόρο μοιράρι, άρα. Φόρο μοιράρι είναι η ιστορία της Σντά. Ρομ καρτουλ, μα καρτουλ του να τα έχω μάρος. Βέσαμε τα βρίτε, μάρα. Σασακή είχος, καρτουλί. Ούντα έρτγουλοπτες, με ούρε κάρτολ ήταν. Τα άνις τώρα τέσσι νάχετ, άκ, γουέρτζε, τπίλησα νάχλος. Άρα σας πιόμ σωστή καταφέτω τώρα, τον θα τα βήχμα τέσμα έτσι. Σε ρασσεμβλεμα. C'est très important. Это очень важно. Parce qu'il y a des Georgiens qui ne sont jamais venus en Georgie et qui ne savent pas ce que c'est. Ils ne знают, что здесь делается. Et peut-être ils auront une impression et ils auront envie d'aider la Géorgie plus que ça n'a été fait jusqu'à maintenant. Ou revenir et donner et avoir des contacts plus serrés qu'ils n'avaient jusqu'à présent. Et revenir et entrer в контакты более интересные, более важные. Mais il faut leur montrer la vraie Géorgie et pas uniquement le folklore et l'amusement de la Géorgie. Что теперь здесь есть, а не только танцы и так далее. Il faut qu'ils voient tout tel que c'est et pas uniquement la parade. Italiaši, ali zbato nijaj vode mesri, misli šudu Konstantine mesri, da prve lat, sam šo vloši, a klaris, zbato ni Georgi, Tumanišvili, da misli ne uvore. Zbato ni Georgi, I hope my parents who are waiting for me here will be glad to meet me, and I hope I can do something for them and for you and for everybody. Thank you.
Krebula, Shekhurev, Siski, Tvarsvarsa, Natobi, Kivev, Mahlis, Fez, Saldadebulu, Tablas. Dadulebulam Tatminda, Ismen Zudul Tatvitasa, Dinare, Nana Sungheri, Drain, Sla, Ustam, Britasa. Tatminda, Gushi, Hutev, Sashini, Filos, Amares, Mama David, Savedrev, Abarev, Gostani, Kuzlova Morevi, Falstav Lepsare Maresa, Dagulit Pasuk Narnarad, Ungheri Surpam Haresa. Safiru, Meret Zurmukto, Chemo Sam Shoblom Harevo, Neuni Davu Nebular, Kurnala Cheme Harevo. Veravita Neobloba, Sisis Semlebim Harevo, Samzlia, Sulma Dagulma, Chesnak Vazdavich Harevo, این ما مگه بن غیمیلی چنیم زه چنیم تواره و گوندی دان گوندی ورسلاوی موکش کش مویل واره و او شیپت کستی همم سوله بی او گوگاره و یادواردی دامجگناری کلاخوزگا میخاره و تپیرون ملت زلمکتو سولی چمدگمیلون خاره و چنی ور چن پیس موکده بی چن زدن گلو یاره و نورسکرز گام زیرام نورسات خال زکال تدام پاره و سروم او بوده بیگاکتوم دزن درزی دوی باره و دداشوی رو من برسکتوم شنس می دست می باره و تفی روز مده زور مختو که مطمئن دولون پاره و ایس ساری کارس آغار مواز شن اگیخس میا Bevri karagma, koronikonis kenti da luci, magram arici, chvenma kalakma, ra sudatebi mokarga uci. Tu chagivlia sirachkanisken, dahkuzebi khar am kuchevs kargat, gagaotsevda rumbebi siske, და ჭიანურზე დაკრული ჩარგა სიძველისადმი გრძნობა პატივი თუ შენში მაინც ოდნავ ელვარებს მიხვდები ასე ანდა მატივით ვისთვის დარაჯობ თბილისის კარეს მიხვდები რატომ არ დაერიდა ჩემი ლექსები პოეტთა კილვას რატომ ვცდილობ ამიერიდან ასე თამამად წარსულის ხილვას
აი სეირი ჯერ ნახული სადღა ეშხი და სილამაზე აშანს ურმები მოჩარ დახული ღამის მთევლებით ბოლნისის გზაზე ღვინოს საფლავზე არვინ მიგიტანს ჩამოიხია ბაღდადის ფოჩი სადღა ნახავთ ელა მიკიტანს თავის დუხანთან მიბმულის ოჩით კრივი ამქარი ცეკვა ართურმა ეს ადათების ძველთან ძველი გადაივიწყა სიტყვამ ქართულმა და დამრჩა სევდა წაუბა ძველი აი არმაღზე წევარ გულაღმა ჩემი ოცნება ფრენას ვერ ითმეს აი აფეთქდა აისი ნაღმად აი ლექსისთვის ვეწვიე რითმეს ძველებურ განცდით დარაჯობ ნიავს რომ შორეული ჰანგი მომფინოს მაგრამ ზურნის ხმა ვიღაცას მიაქვს ვერ ახსევს ჩემი სახლის ლორფინოს დუდუკის ნაცვლად ქარხნის საყვი დუმბო და ზილი დაახშორ კინამ ბულბულს ყაფაზა გრძნობას აღვირი აღარ დუდუკი აღარ სყიჟინა და მე არ ვიცი ვიღას ვემონო ასეთ ყოფაში თითქოს მოვბერდი რჩები ოტელო უდეს დემონოთ მე სხვა ცხოვრების წინამორბედი ძველო თბილისო დღეს ისე მკვეთრად ვეღარ შეგაქებ არ მაქვს უნარი მაგრამ ვამაყობ რომ ჩემთან ერთად დარჩები მუდამ გაუხუნარი ძველო თბილისო ჩემი მიზნები აღარ მაქვს გულში რომ გინახავდი გადაწყდა უნდა შევცვალო გზები ძველო თბილისო ხტოვებ ნახვამდის ისემ კი ვამორჩენილი იარა შენ მიხმედა თავს გახლებ ერთო ხას უსინჯავ სიტყვას როგორც იარა ჩემ საყვარელი ადონებს ვერ ვთმო იმერლების იმერლობა კი არა გურულების გურულობა კი არა კახელების კახელობა კი სკამაძება კი არა საქართველოს გამარჯვება და მიოცეგმე რამ აშკარაა საქართველოს ყველა მონაცემი აქვს რომ დაძლიოს კრიზისი და განიბანოს იმ ჭუჭყიდან რომელიც მის ხეულზე დაგროვდა უკანასკნელ საუკუნეებში და ასე გასპეტაკებული შეხვდეს 21 საუკუნეს შეიცან შენი თავი და შეიცნობ ყველას ეს ძველი სიბრძნია ჩვენ ქართველებს შეიძლება ჩვენი თავისი აშკარად არასოდეს შეგვიცნია როგორც ეხლა
როდესაც ამდენი ღალატი, ამდენი სისხლი, ამდენი შეურაცხყოფა გადავიტანეთ, როდესაც ზმათა კვლავ ნახეთ, როდესაც ადამიანის სულის დაჩეება ნახეთ, როდესაც ჩვენ თვალწინ გათამაშდა ის პოლიტიკური მითოსი, რომელიც დიდი ხანია ითხზებოდა სხვადასხვა ფაბრიკებში შინ და გარეთ და მერე გადამდებ სერივით ვრცელდებოდა ყველგან. დარწმუნებული ვარ, რომ ყოველთა ქართველთა მსოფლიო კონგრესის პირველი ფორუმი იტყვის თავის ღირსეულ სათქმეს, თავის მუშაობის ამ ერთი კვირის მანძილზე ბევრ რამეს გაიზიარებს და ბევრ რამეს გადაწყვეტს. ძვირფასო ქართველებო, გილოცავთ ამ ისტორიულ დღეს და ყოველთა ქართველთა კონგრესის პირველ ფორუმს გახსნილად ვაცხადებ. მადლობთ ყურადღებისთვის. სანატრელო ოდეს მე დიდი ყოფილა საქართველო ყოფილა დავით მეფე აღმაშენებელი ყოფილა ნობისრები გასასტერებელი ყოფილა მოდრეკილი, ყოფილა ცურტაველი, რასაც მოხოლია შოთა რუსთაველი, ჩემო მინო და ჩემო ფთანათელო, ოდეს მე დიდი ყოფილა ჩემო მივინო და ჩემო ფთანათელო, ოდეს მე დიდი ყოფილა საქართველო. მაგრამ სამედაც მადლი არეულა ბორბალი უბუღმა დატრიალებულა ჩვენთვის მოღოლია პირველი საშენი მამოს მოღოლია თურქი და სპარსელი ტურფა საქართველო ყორნებს წაუღიათ სპარსეთს და ოსმალეთს შუაზე გაუყვიათ ჩაშლილა თვალი და ჯაჭვი ჩარღვევა იყალთო დაკეტილა გელათი დანგრეულა დაკეტილა დანგრეულა ფთანათელო ოდეს მე დიდი ყოფილა საქართველო. ქართლ კახეთი იმერეთი გურია და სამეგრელო ყველა ჩემი სამშობლოა საქართველო.
იკეთეს. სიძნელე მატერიალური ხაზით მართალია რომ ა, მაგრამ ისე არის ქართულიერი რომ ეხმარებს ერთმანეთს და ამ დახმარებით მაინც ჯერჯერობით ისე ცუდად არ მიდის. ძნელია, მაგრამ ცუდი არა და მე ასე ვგრძნობ, რომ ნელ-ნელა სუნთქვა უფრო თავისუფალია. და კიდევ განთავისუფლება. ჩვენც მაგის იმედი გვაქვს და უსათოდ ამით ვცხოვრობ და კიდევ ჩამოვალ და კიდევ ერთად უნდა ვიზრუნავო. ძალიან დიდი მადლობა. არა, მე ვარ მადლობელი. Président de l'association Gaumadjo Sakartvelos. Var ASD-ის ასოციაციის პრეზიდენტიო და ჩემი ფუნქცია და როლია აი ამაში მდგომარეობს. და ეს თქვენი გეგმები, საავადმყოფო გეგმები, პროჟექტები არის დაკავშირებული საქართველოს. La Géorgie? Bien sûr, ce sont des projets. Par exemple, je voudrais, il y a un groupe d'infirmières et de journalistes qui voudraient venir en Géorgie pour faire l'état de la santé et faire un reportage, faire beaucoup d'articles dans les journaux. Et un groupe d'infirmiers et d'infirmières géorgiennes pourraient venir en France avoir la formation pendant un an ou deux ans. Ну კონკრეტულად თქვა ერთ-ერთი ჩემი გეგმა ასეთია რომ ჯგუფი უნდა ჩამოვიდესო ექთნების და ჟურნალისტების რომლებიც შეისწავლიან ექთნების ჯანმრთელობის მდგომარეობას და კონკრეტულად აი თანამედროვე მეთოდები რომ ასწავლონ აი აქ თქვა და ჟურნალისტები კი აღწერონ ის პოლიტიკური სიტუაცია რაც ამჟამად არის და პირიქით კიდევ თავის მხრივ მიიწვიონ აქედან ქართველი ექთნების ჯგუფი რომლებიც იქ გაივლიან პრაქტიკას. ძალიან დიდი მადლობა. Ой, на найда, жил ведой на найда, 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 най
ნანაიდა ჩემი მღერა ეს არის ოი ნანაიდა ჯილვენ ოი ნანაიდა ნათქვამსაც რომ ვერ ეთხოვს ოი ნანაიდა ჯილვენ ოი ნანაიდა საწოდა ვიცის არის ოი ნანაიდა ჯილვენ ოი ნანაიდა ნაიდა ნაიდა ნანაიდა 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 ოი ნანაიდა ჯილვენ ოი ნანაიდა Ჩვენი საქართველოს ფერდობა.
50 მაგალითების ყოფილი რომელიც ქვეყანა ძველი მდგომარეობაში დაიწანა, მაგრამ მაშინ სიმაგრე ჩანს. მაშინ ხდება ერთი რა არის ერი და ერთმანეთს გაუგებ. სხვადასხვა იყო შესუსტალა სინგაპური რაღაცა ერთი ქალაქია, რომელიც ფერზე დაბრა, ისე გისესწრაფო, რომ ჩვენ შეგიძლებით მაგალითი გამოვიცეთ. მაგალითები აუარებელი. თავად ისერმა ჩვენი მენა არ დავკარგა. გვიცოდეთ, როგორ მაწუხებს მეპირადად ეს ახალგაზრდობა, რომ გარბის, გარბის და არც თითქოს დაბრუნებით. მაგრამ მეორე მხრივ და იმდენი ახალგაზრდობა, რომელიც მზახარი, რომ აეროპორტს გამოწვიწევა ცოტა ის წინ, მე-21 საუკუნეს მიუდგეს ხარი გამაგრებული, ამ სიძნელეში გატარებული დღეები გამოიყენონ. გვერდზე ამოდნენ და თქვენი წამყვანი ძალები მიაღწიონ ყველა ჩვენს ბრინდა. გაგიმარჯოთ, გაუმარჯოს ჩვენი ერს, გაუმარჯოს საქართველოს. მასთან ერთად ვესალმები გუთმინდესა და უნეტარეს, რომელმაც ჩვენ მიუნხენში სამი წლის წინ გავახარა, დავამშვენა, შეგვაყვარა თავი და როგორც მაგნიტი ისე მივიზიდა. მარტ არათუ მარტო ჩვენ, არამედ ხელ გერმანიის ერებს. მის შემდეგ სულ სურვილიაქვს, რომ როდის გამოთანდება ჩვენი გუთმინდესა და უნეტარესი პატივმა მომავა წელს. სულითა და გულით პატიჟობ ბავარიულ ჯუნდზე. აგრეთვე უდიდეს მადლობას მოახსენებ ჩვენი ფორუმის პრეზიდენტ ბატონ გრეზო ჩხაიძეს, რომ მოაქვსა საშუალება და ასეთი მაღალი ხარისხის ადამიანები გავბაზონათ ეს ძალიან იღბლიანად მოგთავსო, პირი თავსო, მე თქვენთან მიუყოფები. მოიწეს მადლობა თქვენზე, იწოს და გაიმარჯოს. გაუმარჯოს საქართველოს, გაუმარჯოს ქართველებს და გაუმარჯოს იმ ერებს, რომლებიც საქართველოში ცხოვრობენ და ქართველი ერისათვის კეთილი სოს. Vida voi,
დაბახმელა. ისტორიულად ძალზედ მნიშვნელოვან ადგილზე, თამარ დედოფლის სააგარაკო მიწაზე ფორუმთან დაკავშირებით მოეწყო სახვითის, დეკორატიულისა და გამოყენებითი ხელოვნების გამოფენა გაყიდვა. დაიმართა რამოდენიმე სხდომა, რომელიც თავის მხრივ ცალკეული პრობლემების დრეს მოიცავდა. იყო საკითხები არქეოლოგიური და ეთნიკური თვალსაზრისით. დამუშავებული და მიღებული იქნა მიმართვის წერილები რუსეთის პრეზიდენტისა და გაეროს მიმართ. შეძრა ოფიციალური შეხვედრები მინისტრებთან. ასევე მოეწყო სვეტლანა ჩერვონაიას წიგნის თარგმანის პრეზენტაცია. ქართველი ერის პრობლემებზე და მის მომავალზე ისაუბრეს როგორც ქართველმა მეცნიერებმა, ასევე კონგრესის სტუმრებმა. არჩეული იქნა კონგრესის პრეზიდიუმი სამი წლის ვადით. ჩემი სახელი ვლადიმირ ჟურიარი, გვარი ჟურიარი და ესტონეთში ვცხოვრობ უკვე 33 წელი. Дело в том, что нас пригласил, приглашение нам было передано через господина Микьяни, который является председателем грузинского общества в Латвии. И благодаря вот его усилиям мы оказались тоже здесь. Ну а конкретные предложения, вы знаете, у меня есть кое-какие предложения, но с ними мне нужно беседовать с людьми компетентными. Это деловые предложения. Я их тоже принес. წინდაწინ ძნელია იცოდე როგორ მოხდება ეს ყველაფერი და ჯერჯერობით ეს ყველაფერი ძალიან კარგად შეიარა და იმედი მაქვს იმედი მაქვს რომ ამას ექნება როგორა გავლენა და კონკრეტულად რამე მოხდება მის შემდეგ. მაგრამ რომ არაფერი კონკრეტული არაფერი არ მოხდეს, უკვე სენტიმენტალურად ძალიან შენიერი ის არის ევენმენტ, როგორა ქართულად არ ვიცი. არა, ასეთები მაქვს. ექიმი იყო, ისე რომ ტრადიცია არის ექიმური ოჯახში უეჭველად. ცოტა უფრო შორს თუ წავედი, ტრადიცია არის რელიგიოზური, რაღაც ორი ჩემი ბაბუები იყვნენ ღვთლები. შეიძლება არის რამე მათ შორს ექიმობა ტანისთვის და ღვთობა რელიგიისთვის, სულისთვის. და მე ფსიქიატრი ვარ, ისე შვაში ვარ. სულის მინტერესება და ტანის მინტერესება. უნდა ვთქვა, რომ მე შინოდა, რომ ისაც ეს ჩემი სამშობლო საშინელ მდგომარეობაში ნახავდი. და რა თქმა უნდა, კაი მდგომარეობაში არ ნახე, მაგრამ უკეთესად ვიდა მე შინოდა. მე შინოდა სომალი არ იქნებოდა აქა. სომალი არ არის. ეს უკვე ჩემთვის არა, სიმშილობის არა, მაგრამ რაღაც ისტერიის ნიშნები ნახეთ თუ არა? ისტერიის ნიშნები არა, მე ფსიქიატრს არასოდეს არ გარდა ჩემი კლიენტურისთვის არასოდეს ამას მე არ კრისტერიკა არ ნახე, არა ისტერიკა არ ნახე. რატომ უნდა ყოფილიყო? მე გახლავა თურქეთიდან ვახტანგ მალაკმაძე, ესე იგი თურქული გვარითა სახელით ჰაირი ოღლუ. მე ძალიან დიდი ამბავად მეჩვენება ესე. დიდად შევაფასე მე ესე, იმიტომ რომ მსოფლიო ქართველებმა თავი შევიყარეთ ახლა საქართველოს ჭრილობებზე რაღაცა მალამო ვექცეთ. მე რაც შემიძლია ყველა დახმარებაზე მზადა ვარ. ფულს გადავეცემ, მას მე წარმოშობით მდიდარი კაცი არა ვარ მე. მაგრამ რაც შემიძლია პურს გავუყოფ შუაში საქართველოს. მე მგონია ყველამ თავისი წილი უნდა შეიტანოს ამ კონგრესის გათვალისწინებულ მიზნების წინაშე. ყველას ალბათ რაღაცა ვალი ედებათ ამ საქმეში და მგონია იმათაც უნდა გამოეხმაურონ ამ კონგრესს. ძალიან კეთილია ამაზე სიყვარული დიდი მაქვს პატივი, იმიტომ რომ ჩვენი ჟურნალ ჩვენებური პირველად ჩალვა ბატონმა დააფინანსა და მის შვედეთში გამოეცო. 5 ნომერამდე გამოვიდა, ხო? 5 ნომერი ამის ფინანსით და შვედეთში ამის ტექნიკური შესაძლებობით გამოვიდა.
იმიტომ დიდ პატივს ჩემ ვაფასებ დღესაც ჩვენი რა ვიცი ასე ვერ ვიტყვი ამის დონეს დიდი მეტი დიდაც მე ჩვენება ესე რომ ეს ძალიან კარგი ნაბიჯია და ეს მომავალში ალბათ ამან ბევრამს გააკეთეს ბევრამს მოიტანს ჩვენი ერისათვის ეს ძალიან კარგი ნაბიჯი არის ეს ამას ალბათ წარმატება უსმენ ერთად და ვეხმაროთ და ერთად ბევრამს გავაკეთებთ ამ საქმეს. აი რამე კონკრეტული საქმე ხომ არ გადაწყდა მე პირადად თქვენს. მე მეორე დღე აქ ვარ, ჯერ პირველად ვერ ჩამოვიდე, მაგრამ ბევრი ახალი кай ხალხს შევხვდი და მგონია რომ ეს მომავალშიც ბევრამს გააკეთებს საქართველოსათვის. მართლა ძალიან კარგი რამე ჩატარდა, ტარდება და ამას დიდი შედეგები ექნება. მე მაგალითად მინდა ყოველ დღეს ცალკე-ცალკე პიროვნებას შევხდე და ჩემი წინადადებები უთხრა და საქმე გავაკეთოთ. მაგალითად გუშინ ერთი საქმე გამოგივიდა, დღეს მეორე საქმე გამოგივიდა. ესე იგი ეს ძალიან შინაარსიანი ღონისძიება არის ჩემი აზრით. ათი წლით ადრე აღმედ მელაშვილი უშვებდა შტოკჰოლმში და ერთი პერიოდი შეიწყვიტა. ისე იგი აღზარული რომ იყო, იმიტომ თურქეთში ვერ ბეჭდავდით, ბეჭდავდით შტოკჰოლმში. ახლა ესეთი პერიოდი დადგა რომ ჩვენ ეს თურქეთში უშვებთ ამას. კი. და თესოფიოში უგზავნით მარტო ქართველებისთვის არა, ეს თურქებისთვისაც გათვალისწინებულია. ისე იგი აქ არის საქართველოს ისტორია, მერე ქართული წერა-კითხვა, ქართული ასოებიც არის და ბეჭდილი და ასე შემდეგ. დღეს ვისაც რა შეუძლია, ეს შესრულდეს, ეს გაკეთდეს. ისე იგი მე ვამბობ, ეს შემიძლია, ამაზე დავიწყოთ. ის თუ ამბობს, ის შემიძლია, სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩამოსული ვართ, ამ ცხოვრების განმავლობაში პირველად შევხვდით, მერე როდეს შევხვდებით, ღმერთმა იცის. ამიტომ ეს ჩამოსვლა ხალხის და აქ შეხვედრები უნდა აუცილებლად შედეგიანი და იყოს. შედეგიანი თუ არ იქნება, მომავალში ამაზე არავინ არ დაინტერესდება. და ერთ რამეს კიდევ თხოვმე ამ ხალხ, რომ ყოველ საქმეში თავისი ჯიბე არა, ეროვნული ინტერესი დასწო. ეროვნული ინტერესი და იყოს. ეროვნული ინტერესი თუ არ იქნება, თლიანი საქმე არ გამოვა. ეს რო არ გამოვა, მაშინ დაკარგული ვართ ჩვენ. ჩვენ არ უნდა დავიკარგოთ. თავარი საქმე ეს არის ჩვენთვის. Oh.
Firstly. Firstly. Но, к сожалению, я не могу продолжать на языке Руставели. Таким образом, если разрешите, я продолжаю на языке Толстого, потому что боюсь, что на языке Мольера ваши зрители не смогут все меня понять. Но я хотел вам сказать, что думаю, что эта идея форума является гениальной идеей. И благодаря тоже помощи Святого Георга и ради Бога, я уверен, что этот конгресс сможет является фундамент, на котором все эти усилия построят новую Грузию. Alors, les Géorgiens, on est ici parce qu'il y a chez nous, à Calvi, je dirais, des Géorgiens d'origine. Bon. Et on a aussi accueilli les chanteurs géorgiens chez nous durant 3 années. Et ce qu'on pense de la Géorgie, et c'est ce qu'on pensait en entendant chanter les chanteurs, c'est que c'est un pays très, très généreux, qui donne sans compter. Et c'est bien plus rare. Ჩვენ აქ ვართ, იმიტომ რომ ქართველები არიან ჩვენთან, წარმოშობით ქართველები და ჩვენ მივიღეთ 3 წლის წინ ქართული ანსამბლი, ქართული ხმები. და მას მე ძალიან გვინდოდა საქართველოში ჩამოსვლა და რომ ჩამოვედით, ნახეთ რომ ეს არის საოცარი ქვეყანა, ძალიან ნაზი კეთილშობილი. Да, ეს კიდევ და კიდევ უფრო იშვიათი ხდება. Merci. And as the American ambassador here, I always have welcomed American guests. Tarogos Americoris Elcio, Oertis Sierra Ultreda Moda, American Epsilon.
Because I think that Georgia is very much misunderstood in America. And then he will remember those brief shots on CNN from a year ago. ყველანი ახტოვანებულნი ვართ, ყველანი ემოციით დატვირთულნი ვართ. ყველა მთელი საქართველო ერთი განწყობილებით არის, რომ გამოჩნდა რაღაცა ნათელი წერტილი ჩვენს ცხოვრებაში, ჩვენს დუხჭირ ძნელ ცხოვრებაში. ღმერთს მაქნას, რომ ეს გაგრძელდეს მომავლისათვის და ამით გაიხარებს ყველა ქართველი, ყველა ადამიანი საქართველოში მცხოვრები. მე მოხარული ვარ, რომ ჩამოვიდნენ ქართველები, ადამიანები, რომლებიც მონატრულნი არიან თავიანთ ქვეყანას, რომლებიც ოცნებობდნენ, რომ ოდესმე მაინც თუ მოხვდებით, და აი მოხვდნენ ისინი დღეს საქართველოში. ეს ბედნიერი დღეა. გაუმარჯოს ამ დღეს. ღმერთს მაქნას, რომ ასეთი დღეები არ გამოუვლიოს ჩემს ქვეყანას. Oh.
Ბაგრატზე ჩვენ სპეციალურად მოვიწვიეთ, იქ შევხვდით, იმიტომ რომ ეს ერთიანობის სიმბოლოა საქართველოს ისე. დიდი საქმე გაკეთდა ეს ძალიან, რომ ჩამოვიდეს ხალხი. მე ხო ვიცი, რომ აჭრელებულია აზრი საქართველოსში ამ ხალხი არის თუ არა არის. არასდროს საქართველოსში დიდი საქმის გაკეთების დრო არ ყოფილა. როდესაც უბიდეს წერილი იმობოდა მერა ბერძენიშვილის ჩვენთან, დიდების მემორიალი, ეს ფილოსოფიური ტრაქტატია. ეს იყო ერთი 20 წლის წინ და მაშინაც ამბობდა რა დროს ამის გაკეთება. ის გვაგვიწყდება რომ მეორე სოფლიოები რომ დამთავრდა იმ დროს თეატრი ააშენეს ჩვენთან ქალაქში. ესე იგი თუ შინაგან ხარმს ამ დიდი საქმისთვის იმის დრო არის და აქ შეიძლება რომ ერთდროულად ყველა იყოს რაღაცისათვის მზად, იმიტომ რომ ბევრი გეუბნება ჩვენ ამის დრო, იმის დრო რა, ზუსტად ამის დრო. ოჩვენ ქართველებმა ერთმანეთ ინდებინებს ეს ხალხი დაბრუნდება თავის ქვეყანაში და ჩვენზე გაცილებით უკეთესი ავტომობილი შეიძლება იქნას. Kutaiso, kutaiso, shenatan aris gulicheni, derion maneva neva, idutuno zvirteva. Da mi karagamos veneva, tsatskhoveba madakvirateba mak khoveli gateneva. Sulasi gavaru zasvirateba, kutaiso, kutaiso. Shenatan aris guli chemi, kutaiso, kutaiso, shenatan aris.
Zeli mas pinzolos, ti de kosmets chesaze. Aksaydan mama geni. Kide kayes xtisneri kasipo yok, zavar mama savla. Şakir eyle, o rağın babaya sopalsın. Şen arkayına tükav, öyle periri güzüyor. İgre var, moş yemuluyorum ha. Ay Gogi, es arız çemi sahlitz, tavlatzdan araniyiz. İgre var, Martokina. Rata Martokina. Mera, tkulet moveli. Tu katsat agaram tuli. Ha? Şena ragatsa gidebs gulshi. Katso, sheni veraperi gamita. Zmobo tkui. Tkuit. Kheli chavartki. Chavartit. Ma ragatsbebi vart, ha? Tu bichobas vitsule. Mash Martokina ro gamodis. ერთად ვიქნები. ჭიდა ხირი ერთი გვექნება. თუ დავიხოცებით კიდე ნა მზის ქვეშ მაინც დავიხოცებით ლაღი ირმებივით. ეს კიდე და ერთ რამეთ აღიერს. გასავობო ვიჯო გოგია. ეს რა? ურმარილი მერე ნახე. მე თუ შეპურმალია დროსტალება მოგეკლო. მოგიკვდეს გოგია კეგიშვი. მერე რა ბიჭები უნდა გაგაცო. ჩვენაირად რო უძგებთ. Şenesi Gogi Abaşiriz. Abaşiriz Magrat Tavkrat Heriz. Hey!
მაგრამ ერთი კი უნდა ვთქვა. აი ამ ჭიქით დღევანდელ დღესა და ჩვენ შეხოდრას გაუმარჯოს. ვინც საქავზი ვართ, ყველა მაგარი ბიჭები ვართ. მაგრამ ერთი მიზანი და ერთი საქმე გვაქვს. ღმერთო, ხელი მოგვიმართე. ტანჯველებზე ჯავრი ვიყაროთ. მის ხალი არ შევარჩინოთ. დედა უტიროთ. სული გაუმწაროთ. აი ეგ არის რაც უნდა მეთქვა. აუმარჯოს. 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 აშ, ეს ჭიქა ჩვენი გაცნობისა იყოს. რო შევხვედრილიყავით. ტკბილი სიტყვა. ლუკმაპური. კეთილი გული და გონიერი მარჯვენა დაგვეხვედრებინოს ერთმანეთისათვის. ეგრე. აუმარჯოს. ბიჭებო, ამ სასმისით ჩვენი ქვეყნის მომავალს გაუმარჯოს. ჩვენი კოხტა და ლამაზი ქვეყნის ხვალინდელ დღესა. იგრე ყოფილიყოს, როგორც ჩვენ გვინდა. ახალი დროება დამდგარიყოს. ბოროტება, ძალადობა გამქრალიყოს. პატიოსნებას, კაცობას გაემარჯოს. ჩვენ ჩვენი წილი დაგვედოს კაცური საქმითა. გაუმარჯოს. Oh.
შველას ხოვს მამული დღევანდელი და ის ძველიც როცა გიჭირს შინ და გარეთ და ქვეყანა ჩვენი გოდებს ერთმან უქნას სადმე ქართველს ქართველობა არ უნდოდეს თითქოს ვერ ხარ ის ვინც იყავ უარესობს დღე და წელი დაიწყევლი ბედს თუ იღბალს სამშობლოს კი ვერ დაწყევლი სამყოფელი ბევრჯერ გვართვეს ვიბუგავდნენ ტაძარს ოდებს ღმერთმან უკნას სადმე ქართველს ქართველობა არ უნდოდეს ობოლნი ვართ უსქვამს მწერალს ვიამწყვება კვერი გოგლის ჩვენი ენა არის რწმენა რელიგია ერთად ყოფნის მუსლიმ ძმების მზიდავ დარდებს სიტყვა არ თვინს თქმული მომდევს ღმერთმან უკნას სადმე ქართველს ქართველობა არ უნდოდეს შენი შუბლი ფიქრის კალო გული ნატვრის ოკეანე ხოვს მამულის სუნთქვის ქარო მომეწყუნე მომეფარე თუ მსოფლიოს ბევრი კუთხის ჩვენებურებს ლოცვა კურთხვით სწად სამშობლო გაათენონ სად ქართველი ერთიც არის იქ ყოფილა საქართველო საქართველო თუ სულ თანგდევს შეცდი დროსაც დაუნდობელს ერთმან უკნას სადმე ქართველს ქართველობა არ უნდოდეს Oh,
მერვად გამეორება მომით წევს იმ კითხვისა რომელიც უკვე არაერთხელ დაისვა ჩემს წინაშე მე უდეს მნიშვნელობას ვანიჭებ აი ამ ყოველთა ქართველთა შეკრებას ქართულ მიწაზე ხშირად მეორე კითხვასაც სვამენ მოყვება თუ არა იმას რაიმე პრაქტიკული შედეგი ეს არ არის ის ბიზნესმენებთან შეხვედრა კომერციული თვალით აქ ალბათ არ უნდა გავზომოთ. მან თავის საქმე გააკეთა, შეიკრიბა ქართულ მიწაზე ამა თუ იმ მიზეზით ჩვენი ქვეყნიდან გადახვეწილ ჩვენ დიდ წინაპართა ჩვენს თანა მოქალაქეთა შთამომავლები. მე მგონია რომ ესეც დიდი საქმეა. როგორ გამოვიყენებთ კიდევ ამ შეხვედრას ეს უკვე ჩვენზეა დამოკიდებული. ჩვენ ქონდა ახალი მომზადებული პატარა ტექსტი იმაში გვეზადა დეტრა ჩვენ რაც ვზნობთ და დისციპლინით ნას შეგვიძლია და გვინდა რას სურვილი გვაქვს ჩვენ ამ კონგრესის მერე იყოს ნებას თუ მომცემდი ბატონი რეზო გეტყვის ახლა რა იყო ჩვენი თამაშორი ან რა საქანე ვნახეთ ჩვენი შტაბის ძირზე სოფიოს ქართველების ნახვა ვიჩვენა და გაგვარკვიდა რომ მარტო საფრანგეთში ხომ არ ყოფილა უცხოელი ქართველები ეს ძალიან სასიამოვნო ამბავია მე ვიჩვენა რომ ქართველი კულტურას ძალიან ღრმა ფესვები აქვს და მარტო არა ხმა, მაგრამ ძალიან ცოცხალი კიდევ. ეს არ უნდა დაიკარგოს არც აქით და რა თქმა უნდა, მაგრამ არც აქ. არც იქით და არც აქ. ბევრი მშვენიერება ნახეთ, მაგრამ ნამეტანი იყო სანახავი და ნამეტანი ცოტა დროში. პირველი საქმე შეიძლება ვქნათ ეს ხიდების აშენება. ხიდების აშენება ახალ ფუძეს. პაპა ნოელები არ ვართ, მაგრამ თითო-თითო ბევრი შეგვიძლია ვქნათ ამ დარგებში. გაუმჯობესება სამედიცინო დახმარება და სწავლება. დახმარება კულტურის დარგში. კადრების მომზადება ეკონომიკის დარგში. და ამის გარდა ყოველი ჩვენთაგანი შეძლებს დახმარებას თავისი უნარის მიხედვით.
ეს ფორუმი საჭირო იყო ჩვენს აზრით. იმისათვის რომ გამოკვეთილიყო რაც ჩვენ თქვენთან ერთად თუ რას გაკეთების შეგვიძლია თქვენთან ერთად. რათა გამოიყვანოთ და თქვენ უნდა გამოიყვანოთ ჩვენ არა ქვეყანა ამ მარაზმისი. რადგანაც ყველას გვინდა რომ საქართველო არიდეს თანამედროვე ევროპულ დონეზე. ამის მისაღწევად სხვა სტრატეგიით უნდა იმუშაოს. მეტადრე პატარა ჯგუფება კონკრეტულ საკითხებზე მაშ ვიმუშაოთ ერთად იმედით აქაურ და გარეთ მცხოვრებელ ქართველებმა საქართველოს ბედნიერი მომავალისათვის. ანდა მე თურქეთელი ქართველების სახელზე თქვენ გესალმები, რომლებიც რომ 4 საუკუნე სამშობლოდან შორს ცხოვრობენ და ამ ხალხს არც ჰქონდა წიგნი და არც სკოლა, მაგრამ შეინახა დედა ენა. ამ ხალხმა ქართული სულით დაეძინა და გაეგრძნა. ჩვენ ამნაირ ხალხის შვილები ვართ. მე სურვილი მაქვს, რომ ეს კონგრესი ყველა ქართველთა კავშირის პირველი კარგი, უკეთესი ეტაპი იქნება. აი, მე თურქეთელი ქართველი ვარ და სურვილი მაქვს, რომ ეს კონგრესი კიდე ორი მოზოველ ქვეყანისა, თურქეთისა და საქართველოსა კარგი ხიდი იქნება, კარგი ურთიერთობის კავშირის ხიდი იქნება. ამ სურვილი მაქვს მე. ისე მგონია, რომ ამ კონგრესს ხალხის ერთად კაცად მე გავაკეთეთ, ვიმუშავებ და ეს საქართველო რაცხაზე გაჭირვებული არის, ამიტომაც რაცხა საჭირო არის, რაცხა შეგვიძლია, ამასაც გავაკეთეთ და ამის სურვილიც მაქვს. მადლობა. პატივცემულო ბატონებმა და ქალბატონებმა, ჩემთვის დღევანდელი დღე უბედნიერესი დღეა, იმიტომ რომ 4 საუკუნეა, რაც ჩვენ სხვა ქვეყნის ხეშევდომები ვართ. ამ პერიოდში საქართველო ჩვენზე დაინტერესებული არ იყო დღემდე. დღეს ოფიციალურად საქართველოს ერთ-ერთმა ორგანიზაციამ, ყოველთა ქართველთა კონგრესმა, ჩვენზე ოფიციალურად თვალი მოაყრო, ჩვენზე დაინტერესდა. ბეჭედით დადოთ, თქვენ ქართველები ხართ, ჩვენ ინტერესების ალბათი ხართ. ეს ჩემი გული ადგილზე არ დგას, გამოხატოს და თითქმის. ეს ძალიან დიდი მოვლენა არის ჩვენთვის, ძალიან დიდი მიღწევა არის ჩვენთვის. სხვადასხვის ჩვენი გაჭირვება მსოფლიო ქართველებთან ვიდრე უფრო ძნელია. იმიტომ რომ ჩვენ ძიმე მდგომარეობაში ვართ, რის გამო? რელიგიური განხეთქილების გამო. ჩვენში ქართველობის კვლავ დაბრუნება და ჩანერგვა თურქეთელ ქართველების გულებში ძალიან ძნელია. იმიტომ რომ ჩვენი რელიგიური წიგნი ერთ-ერთი მოხრი ამბობს, რომ ვინც შენ წმენაზე არ არის, უნდა ემტერო. არ შეიძლება იმას მიემხრო და ერთად იმუშავო. არ შეიძლება ამბობს. იმიტომ ჩვენი მუშაობა თურქეთში უფრო ძნელია, ძალიან უძნელეს ამბავია. ჩვენი თავი და შევცვიროთ ამ საქმეს. Thank you.
მომეს ვიტყოდი, არა იმიტომ რომ თავდაბლო. მე კი არა ვარ, სულიჩამდგველი არის ჩვენი ქართული მიწა. რატო ვამბობ, იცი? და ქართველო. იმიტომ რომ ეს ისეთი ფენომენია, ისეთი ძლიერი ძალა, რომ როგორც კი მას შეეხებ, როგორც კი უბრალოდ, როგორც კი ფეხს დადგა მიწაზე, ის ისე მყარად დაგიჭერს მხარს. მერე იქიდან რო დარგო რაიმე თესლი, ისეთი დიდი ხეამოვა ლამაზი შესანიშნავი, რომ ეს ყველაზე უფრო დიდია და აღარც კი ხარ შენ საჭირო, იცი? ის თვითონ გაიფურჩნება და არაჩვეულებრი ყვავილებს გამოისხავს. აი ასე მოხდა ამ შემთხვევაში, რომ დაიბადა ეს იდეა და როგორც კი ეს იდეა დაიბადა, მერე თითქოს ის თვითონ აი გაზაფხულზე რო ყვავილები გამო, აი ასე გაიფურჩნა და მე მიხარია, რომ დიდად გამოეხმაურა ამას ქართული დიასპორები ყველგან, ყველა ქვეყნიდან. გაცილებით მეტი ჩამოვიდა ხალხი, ვიდრე ჩვენ ველოდი. და ნუ რას ვიზამთ, უნდა მიგვეღო. კერძო ბინებზე დავასახლე, ზოგი სადღაც სასტუმროში კი დაკეთ და შედგა მეტად დიდი გულახდილი საუბარი. ჩვენს ქართველობაზე, ჩვენს ბედზე, ჩვენს მომავალზე, ჩვენს ჟელოვნით, ჩვენი მეგობრები უცხოეთიდან. მე მგონია რაღაც კარგი გადაწყვეტილებებს მივიღეთ. ასე რომ გამოგვადგება ეს ხალხი. თუ ჩვენ ვანგარიშებთ, რომ ჩვენ 5 მილიონ ნახევარი ვართ. არ ვართ 5 მილიონ ნახევარი. ჩვენთან არის აი ეს ხალხი. ეს ხალხი ჩვენთან არის, ესენი გონები ჩვენთან არიან და გზნობები და საქმე. ასე რომ აი ამ გაჭირებაში ერთად გავიტანთ კალოს, ეს მე მჯერა. Oh.
голоса. Запас ги амабо, джадари. Децна. Sakara Tuelo.